რადიო წამყვანი, მომღერალი, ფარმაცევტი და 4 შვილის დედა. ალბათ მიხვდებით, რამდენი ძალისხმევაა საჭირო ამ ყველაფერს ერთი ადამიანი გაუმკლავდეს. თუმცა თაკო ოქროპირიძესთვის ეს პრობლემა კი არა, დიდი სიამოვნებაა. ამჯერად გავიგებთ, როგორია ავტორადიოს მუსიკალური წამყვანის ცხოვრება კადრს მიღმა. როგორც ჩემმა მშობლებმა მითხრეს, დავიწყე სიმღერა ადრეული ასაკიდან. მე არც მახსოვს ეს რა პერიოდი იყო, ანუ როცა ჩემი თავი უკვე კარგად აღვიქვი, ეს ბაღის პერიოდსაც უკავშირდება, მაშინ უკვე მღეროდი. ყოველთვის მინდოდა რომ მუსიკის სამყაროში ჩემი საქმე მეკეთებინა და დღეს მადლობელი ვარ განგების, რომ ამისი უფლება მაქვს. დავამთავრე საფორტეპიანო განყოფილება მუსიკალურ ტექნიკუმში. სხვათა შორის ბავშვობაში მინდოდა რომ მომღერალი და კიდევ რაღაცა ყოფილიყავი. მომღერალი და პირველ რიგში მსახიობი. მერე უცბად მომღერალი და ექიმი. მერე მომღერალი და მასწავლებელი, მაგრამ ეს მომღერალი, ეს მუსიკა ყოველთვის იყო აქტიური. ბევრი ფიქრის შემდეგ გადაწყდა რომ ისევ სამედიცინო ხაზით უნდა გამეგრძელებინა ჩემი მეორე გზა სწავლის. და ჩავაბარე ახლა უკვე ფარმაცევტული ქვია ამას, მაშინ საპროვიზორო ერქვა და მაქვს მაგისტრის ხარისხიც, ვარ მაგისტრანტი პროვიზორი. შევსრულდი თუ არა 14 წლის, გადავწყვიტეთ უცბად ოჯახში, აი ამ სიმღერის მიმართულებით იმდენად ვერა, არ მინდოდა ვოკალურზე ჩაბარება და საფორტეპიანო უფრო იყო ჩემთან ახლოს, თან 7 წლედიც მქონდა დამთავრებული. ჩავაბარე საფორტეპიანოზე და ჩემი ფორტეპიანოს პედაგოგმა მირჩია რომ გორის ქალთა კამერულ გუნდში ხომ არ გინდა რომ მიიღო მონაწილეობა, ანუ გაგსინჯონ. და როგორც მომისმინა ბატონმა შალვამ მოსიძემ, მაშინ იყო ბატონი შალვა მოსიძე, გორის ქალთა კამერული გუნდის ხელმძღვანელი, რომელმაც ბატონ სანდრო გაჭარავასთან ერთად დააარსა ეს გუნდი. მომისმინა და მას შემდეგ, რომელი ადგილიც მომცა ამ გუნდში, იმ ადგილზე ვზივარ მყარად. იმის მერე გავიდა 15 წელი, მისი სტუდენტი თეონა ცირამოა, რომელიც ჩამოიყვანა თბილისიდან, დადგა ჩვენს წინ უკვე 2012 წლიდან და შესაბამისად უკვე თეონასთან ერთად 10 წელია, რაც ამ გუნდში ვარ. მთლიანობაში რომ გამოვიანგარიშოთ, უკვე 25 წელია მე ამ გუნდის ერთ-ერთი ნაწილი ვარ. თაკოს საინტერესო ცხოვრებისეული ეპიზოდებიდან მნიშვნელოვანი ადგილი ავტორადიოს უჭირავს, სადაც თითქმის 15 წელია მუშაობს და საეთერო სტუდიიდან საყვარელ მსმენელს ესალმება. ვიყავი ერთგული მსმენელი რადიო ფორტონასი. ჯერ ერთი იქ გაჟღერებული მუსიკა იყო ჩემთან ძალიან ახლოს და ყოველთვის ვუსმენდი. მერე შემიყვარდა წამყვანი რამდენიმე, რომლის ხმაც მხიბლავდა ძალიან გამორჩეულად. მერე გადმოვერთე არ დაიდარდოზე, სადაც ასევე წამყვანების ხმა მომხიბლა. ერთხელაც მოვისმინე რეკლამა, როცა ახალი რადიოს შექმნის იდეა გაჟღერდა და შესაბამისად ეძებდნენ საცდელად მე მგონი ეძებდნენ დაინტერესებულ გოგონებს, ბიჭებს, რომლებიც თავისი სურვილით მოვიდოდნენ და თუ მოეწონებოდათ იქნებოდნენ მუსიკალური წამყვანები. მეც რა თქმა უნდა შევავსე ეგრეთ წოდებული CV, გავიარე კასტინგი, ყველა ეტაპზე გადავედი და მითხრეს რომ 12 საუკეთესო მუსიკალურ წამყვანს შორის ვიყავი და ზუსტად ავტორადიოს შექმნის დღიდან ერთ თვეში დამირეკეს რომ მე უნდა მოვსულიყო რადიოში, მომესინჯა კიდევ უფრო მეტად ჩემი შესაძლებლობები და შესაბამისად გავიარე ყველაფერი როგორც ჩანს კარგად და მე უკვე ამ გუნდის ნაწილი ვარ, მე 15 წელია. რადიო ჰოლდინგი ფორტუნა მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მე ამ სამსახურთან ერთად, გორის ქალთა კამერულ გუნდთან ერთად და ჩემს 4 შვილთან ერთად თავი ვიგრძნო კომფორტულად. 4 შვილი, რომელიც თაკო ოქროპირიძეს ცხოვრებას ულამაზებს, განსხვავებულად შემოსილი პატარები საზოგადოებას ყურადღების მიღმა არასდროს რჩება. ჩემი 4 შვილი, რომელიც გაჩნდა 5 წელიწადში, ძალიან ბევრი გამოცდის წინაშე მაყენებს. იქნება ეს რაღაცა წრეებზე სიარული, ჩაცმა, დახურვა, ჭამა თუ რაც იქნება. და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან სიამოვნებს მე ეს პროცესი და ამ ყველაფერში ჩართულობა. ერთი წამითაც კი არ მინდა გამოვაკლდე მათ ყოველდღიურ ცხოვრებას. დედა ჩემი იყო ძალიან გემოვნებიანი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ეს ნიჭი და უნარი იმისა, რომ შეეკერა, ახალი შეექმნა, რაღაცა გადაეკეთებინა, ისეთი ყოფილიყო, რომ
ვთქვათ, ყველას ეგონა ხოლმე, რომ ეს ადი იყიდენ. არა და მამაჩემის შავლიდან გადაუკეთებია ესეთი რაღაცეები, რომ ხალხს ეგონა საიდანღაც ჩამოიტანეს, მაშინ ჩემს ბავშვობაში ისე ხელმისაწვდომი არ იყო ბევრი დასაცმელი. მე არ მაქვს ამისი ისეთი ნიჭი, როგორც დედაჩემს ჰქონდა, მაგრამ თვითონ ბავშვები მაძლევენ ამის საშუალებას. მიყვარს ძალიან ეს ძველი წიგნებიდან, ძველი ფილმებიდან, რაღაცა კოსტიუმები, რომელიც თავისი ფერით მიპყრობს, ან რაღაცა მცირედი დეტალით. დავბივარ ძალიან ბევრს მკერავებთან. აი ეს ყველაფერი იმდენად დიდ სიამოვნებას მანიჭებს და ისე მიხარია. იმიტომ რომ მე ბოლოს კარგი შედეგი აქვს და ბავშვებსაც ვფიქრობ, რომ კარგი გემოვნება ჩამოუყალიბდებათ ამ. არ ვიცი, რაც შემიძლია ვაკეთებ. შეიძლება სიგიჟეა ეს ყველაფერი, მაგრამ მე მომწონს. ბავშვები არ მეწინააღმდეგებიან, ხალხს მოწონს. ისინი როცა სრულწლოვანები იქნებიან, მე ყოველთვის მივცემ რჩევას, მითითებას. ვფიქრობ, რომ გაითვალისწინებენ, კარგი იქნება. თუ არა და ისინი იქნებიან ბავშვობიდან ისე გაზრდილები, რომ კარგის და ცუდის გარჩევა ეცოდინებათ და თვითონ მათი გადასაწყვეტი იქნება მე რა და როგორ სად რა უნდა ჩაიცვან. მე მაგალითად ამ დეტალებს და ამ ყველაფერს ვაქცევ ყურადღებას. სამსახურში სხვანაირად, კონსერვატორიაში სხვანაირად, ოპერაში, თეატრში, ბაზარში, საფეხბურთო მოედანზე. ყველას ფერს თავისი ეტიკეტი აქვს, სად როგორ და რანაირად უნდა ეცვათ. აქედანვე ვემზადები ბებიობისთვის, აქედანვე ვემზადები, რომ ყველას შვილი ჩემთან გაიზრდება, რომ მათ ჩაცმულობაშიც ჩავერები, მათ კვებაშიც დილაშუა დღეს აღამოს თავის ფაფებიან, წვნიანებიანად და ხილიანად და რძის ნაწარმიანად. რა თქმა უნდა, თუ ამის უფლებას და ნებას მომცემ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პირველი მაინც მშობელია, რომელიც ჩათვლის საჭიროდ ესე უნდა იყოს თუ არა.